ქართული კანონის ქართულ ეფექტზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რომლის მიხედვითაც უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად რეგისტრაცია მოუწევთ იმ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებს, რომლებიც უცხოეთიდან გრანტებს იღებენ. კერძოდ კი მათ ვისი შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდან არის. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კი შემოსავლების და ხარჯების შესახებ მონაცემებს არ წარადგენენ, გათვალისწინებულია ფულადი ჯარიმა 25000 ლარის ოდენობით. რას დავკარგავთ კანონის მიღების შემთხვევაში, რა გავლენა იქნება მას სექტორების დაფინანსებაზე? თემაზე სასაუბროთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი ბესო ნამჩავაძე შემოგვიერთა სტუდიაში. დილომშვიდობის ამისა, მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენი შეფასებით დავიწყოთ, რა არის ფასი, რომლის გადახდათ შეიძლება მოუწიოს ქვეყანას იმ შემთხვევაში, თუ კი რაც დღეს დაიწყო ეს პროცესი, მივა ბოლომდე და დამტკიცდება დღესგან. ხო, ფასი ძალიან დიდია, შეიძლება ისეთი დიდი ფასი იყოს, რომ მე რას ამბობ, ხა პესიმისტური რაღაც თქო, ოპტიმისტური აღმოჩნდეს საბოლოოდ, თუ ვერც კი გავჭრიტოთ, რამხელა ზიანი შეიძლება მოადგეს ქვეყანას, ხო? ანუ ეს პოლიტიკა, პოლიტიკური ფასია, ხო, პირველ რიგში გასაგებია და ქვეყნის თავისუფლების ფასი დგას, ჩვენი ევროინტეგრაციის ფასი დგას, საქართველოს გადარჩენის ფასი დგას, ესე ვთქვა, აქეთ ხარეს, რომ ადრე ერთხელ და სამუდამოდ საქართველომ დააღწევს თავი რუსეთის გავლენა და ვიქცეთ ევროპის ნაწილად, აი ეს დგას ყველაზე დიდ საფრთხეში და ну амис мере შეიძლება ვისაუბროთ კი ბატონო ეკონომიკაზე, მაგრამ არ იმიჯნება ეს პოლიტიკა და ეკონომიკა ხო ერთმანეთისგან და ეგ არის გარდაუვალი, რომ რაც გაზიანებს პოლიტიკურად, გაზიანებს ეკონომიკურად. გამჭვირვალობა მნიშვნელოვანია და საერთაშორისო ორგანიზაციებმა უნდა წარადგინონ და უნდა იყვნენ ფინანსურად გამჭვირვალები და ასე შემდეგ. როგორ ხდება დღეს ეს პროცესი და რა შეიძლება რეალურად? აი დღეს სხვაობა რა შეიძლება იყოს ამ კანონის ამოქმედებასა და დღეს არსებულ მოდელს შორის? ხო, დღეს გამჭვირვალია არასამთავრობო სექტორი. არავინ არ მალავს ვისაიდან აქვს გრანტი მიღებული, ვებსაიტებზე გვიწერია, გარდა ამის არის სპეციალური საიტი, რომელიც ადრე თვითონ მთავრობამ შექმნა და იქიდე ჩამოთვლილია ყველა არასამთავრობო და ვინ რა გრანტს იღებს, თავმოყრილია. გარდა ამისა, ჩვენ ერთლარს ვერ მივიღებთ და ერთლარს ვერ დავხარჯავთ, თუ ამას შემოსავლების სამსახურში, ესე ვთქვა, ჩვენი ბუღალტერი არ გაატარებს და აბსოლუტურად ყველაფერი ეცია ირად ინფორმაციიდან დაწლებული ვირამ ხელფას იღებს და ესე შემდეგ, რა ვიცი, რა თქვა, ავეჭყიდულობ ტექნიკას, ვყიდულობ ხელფასები, მაგრამ აბსოლუტურად ყველაფერი ცნობილია ეს სახელმწიფოში. ევროკავშირის გრანტებზე იმდენად დიდი ბიუროკრატია თავად აქაც შესავსები დოკუმენტაციის და ბევრი მიმართულებით რომ წარმოგიდგენთ. თუ მაინც და მაინც უნდა კიდე რომ რაღაცა რეპორტირება მომხდარიყო, საერთოდ რა საჭიროა მისთვის ახალი კანონი, გვაქვს ბევრი კანონი, სადაც უბრალოდ პატარა ერთი მუხლი ჩამატებით, თქვა, როგორ თქვა, კომპანიების დიდი საშუალო დიდი კომპანიების წლიური ანგარიშები ქვეყნდება აუდიტირებული, შეიძლება გამოქვეყნებული, უბრალოდ ეს არ არის ხო მიზანი. ანუ ეს არის ალბათ ყველაზე იმათ რა დაირჩიეს თან პროპაგანდისტვის, იმიტომ ხო გამჭირვალობა ხო კარგია და არ უნდათ ხო. არა და თელი NGO სექტორი მაგაზე მუშაობთ, რომ სახელმწიფოს ხარჯები იყოს გამჭირვალე. ახლა როგორ აი მაგა ეს რა შედარება რო გავაკეთოთ, ხო ღია კარის წრევის პოლიტიკას რასაც ეძახი ხო, კარი ღია და გეუნებიან გააღე. აი ამ სიტუაციაში ვართ, კარი ღია და თუ არ გააღებთ კარს დაგიჭერდა, რა უნდა ქნა ამ დროს, კარი ისედაც ღიაა, ხო? და აი ამას აჯერებენ თავის, ან მე მგონი ან აჯერებენ შეიძლება ხა ვიღაცას, მაგრამ ვიღაცა უბრალოდ იყენებენ არგუმენტად. ძირითადად სახელმწიფო სექტორში დასაქმებული რამოდენიმე არგუმენტები არა აქვს მხარეს და ვერ გვეუბნებიან რატომ არის ეს კანონი რუსული. ამაზე ხდება აპელირება და თელსა. ისე კარი ღია და გააღეო გეუბნებია, რა არგუმენტი უნდა ქონდეს? უბრალოდ ეუბნები რომ ღიაა, ხო? უბრალოდ რატო არ უნდათ რომ თქვა რაღაც სხვა კანონში ცვლილებით რაღაც მეტი გამჭირვალობა იყოს, შეიძლება იყოს რაღაც NGO რუსეთისგანაც იღებს ვითომ ზოგი არასამთავრობო ფულს, ხო? იმიტომ არ უნდა და უნდა ეგ სახელი დაგარქვა რუსეთის უცხოური ინტერესების გამტარებელი, ხო? ეს არის მეორე მოქალაქე შეიძლება არესმოდეს რატოა მნიშვნელოვანი მისთვის, რა გავლენა შეიძლება ქონდეს სხვადასხვა სექტორზე, როგორც სოფლის მეურნეობა იქნება განაცლება თუ ასე შემდეგ. აი რა შეგიძლიათ თქვა ბოლო პერიოდ წლების განმავლობაში გრანტებზე და ფინანსებაზე, მიზნობრიობაზე, რა ტიპის დახმარება მივიღეთ ამ ნაწილში, რას მოხმარდა ეს ყველაფერი და რას ფრის წინაშე შეიძლება დავდგეთ თუ კი ამ კანონს მივიღებთ, რადგან ალბათ ძალიან ბევრი შეება აღარც უნდოდეს ხო ამ ტიპის გრანტების გაცემა ან რაღაც დაფინანსების გაცემა იმისთვის თუ აგენტაც შეიქმნებიან შერაცხულები, ალბათ ამ მიმართულებითაც ბევრი რაღაც შეიცვლება. ეს რა გავლენას მოახდენს თითოეულ მოქალაქეს? ხო, ბევრი ისეთი გრანტია, რომელიც კონკრეტულმა ადამიანებმა მოსახლეობიდან ისარგებლა, ეს ძირითადად ეკონომიკური და სოციალური დანიშნულების გრანტები, რომლის მიღები იყო არასამთავრობო სექტორი და მე მის მეთოდოლოგი ხდებოდა ამის ესე ვთქვათ გადანაწილება და ა
დანიკ ძალიან სპეციფიკური დანიშნულება ქონდა ამ გრადებს, რომ სხვილ ბიზნეს და ბანკებს და ასე შემდეგ არ აწდებდნენ, ხო, აწდებდნენ დამწყებ ბიზნეს, ფერმერულ მეურნეობებს, თქვა და შუშში მოპირებს და ასე შემდეგ, უბრალოდ მართლა უფრო ჭირდება დახმარება და ხელშეწყობა. გარდა ამისა, თქვა შეიძლება ისე როგორც ჩვენი NGO საერთაშორისო გამჭვირვალეობა პირდაპირ ეკონომიკაში ესე არ არის ჩართული, მაგრამ ძალიან დიდი გავლენა აქვს, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მანდატი არის კორუფციის კონტროლი. და კორუფცია აფერხებს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. ჩვენ და ჩვენი ორგანიზაციები თუ აღარ ვიქნები და ესენი სრულად აიშვებენ და რასაც იპარავენ, ათინდეს მოიპარავენ, ხო? ფულს და გავლენები მეტი ექნება, ეს შეაჩერებს ქვეყნის ეკონომიკურ იმ ძირე წლის, რაც თუნდაც გვაქვს, ხო? ამიტომ თუნდაც რომ ესეთი ყირალა ორგანიზაციები არ იყოს, ვინც საეჭოდ გამდიდრებულ პოლიტიკოსებს ეწერს და ასე შემდეგ. და ეს თან არ უნდა წარმოვიდგინეთ, რომ გაჩერდება მხოლოდ არასამთავრობო სექტორთან ექსაქვე. არასამთავრობო სექტორი რასაც იღებს გრანტებს 10%-იც არ არის იმის, რასაც იღებს მთავრობა. მაგალითად, წელს იღებს დაახლოებით 180 მილიონი ლარის გრანტებს. და პოსტის დავწერე, აი უსასრულო ჩამონათვალია რამდენი რამე კეთდება. თუ სადმე გზაიგება, კანალიზაცია, წყლის მომარაგება რაიონებში, ესე თქვა, რეაბილიტაცია ხდება, 100 მეტი 200-მდე სკოლა გამოდის, საჯარო სკოლის რემონტი, საბავშვო ბაღების, კულტურული, სპორტული ცენტრები, აი უსასრულო სია, რამდენი რაღაც კეთდება. ანუ მიმდინარე პროექტების ღირებულება არის 6 მილიარდ ლარამდე, რაც კეთდება უცხოური დაფინანსებით, ხო და აი ამასაც საფრთხე ექნება. ამასაც საფრთხე ექნება, იმიტომ რომ შენ თუ ევროპას, ამერიკას, იაპონიას და დიდ ბრიტანეთს და სხვებს ტრულად განწყობილ სახელმწიფოთ აღიქوام და რაღაც მისი დახმარება, რაღაც აგენტური გავლენა გქონია, ყველაფერ საფრთხე ექნება და ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა. ხო, აღარაფერს ვამბობ, რომ ამას შეიძლება ასე დიდი ალბათობით მოყვეს, იმიტომ რომ შემდეგ სანქციები, როგორც პიროვნული სანქციები ამ კანონის მიმღებ და ინიციატორ პირებზე, ასე შეიძლება იყოს თემატური სანქციები, რომ საქართველოს ბიზნეს საქმიანობა და რაღაც ეკონომიკურ ურთიერთობებზე ეს აისახოს, ხო? აი ცხადია, რომ ამის შეში აქვს, თუნდაც ის 7 ტონა ოქროს ყიდვა და ჩამოტანა საქართველოში, ამას მიუთითებს, რომ რაღაც ეროვნულ ბანკმა რეზერვების ოქროში გადატანა დაიწყო, რომ ურჩევნია თხილისში კონდეს, რომ რაღაც მოხდეს ამისთვის, ხო? აი რამხელა რისკზე მიდიან. აი წარმოუდგენელი რაღაცაა ეს. გუშინ გავრცელდა განცხადება და მოუწოდა მთავრობამ და პრემიერმა ელჩებს ამერიკას, ევროკავშირის ქვეყნების ელჩებს, რომ მიიღონ დისკუსიაში მონაწილეობა და რაღაც არგუმენტების წარდგენა მოხდეს და ნახეთ კობახიძის განმარტება, რომ პოლიტიკური განცხადებებია და არა არგუმენტირებული, როგორც დახურულ კარს მიღმა საუბრობენ ხოლმე. ამაზე რა არის თქვენი შეფასება და ეს რამდენად? ხო, ეს ისე ქართული უცნეს პროპაგანდის ნაწილია, იციან არ შეიძლება და არ დაუჯდება მთავრობას ელჩები მათი როლი და მანდატი ესეთი რომ დებატებში და მე ხვალი ტყვია რომ აი გამოვიწვიეთ ელჩები და არ მოვიდნენ და ამას მე დაიწყებენ ისე პროპაგანდისტულად, აი არ ქონდათ არგუმენტები და მაგიტო არ მოვიდნენ ამის ასაწევად უნდათ. ეგ ხო ბუნებრივია, არც ერთი ელჩი არ შეიძლება უბრალოდ რომ დაუჯდეს არ მოსულა, ესე თქვა, ეგეთი რაღაცა პოლიტიკოს და ედებატოსო ეხვერწება მთელი პოლიტიკოსები, არასამთავრობო სექტორი, ექსპერტები, ყველა რომ მოდი და ჩვენ გვედებატეთ. არა, გამოკეტილი არიან თავის რაღოდენიმე ტელევიზიაში და იქიდან აავრცელებენ თავის პროპაგანდას. კი ბატონო, რა უნდა იყოს საზოგადოების რეალური პასუხი? დღეს აქცია მიმდინარეობს ახლაც და საღამოთი 7:00-ზეც აქცია ჩანიშნული, რატომ უნდა გამოვიდეს თითოეული მოქალაქე გარეთ ამ კანონის გასაპროტესტებად? ხო, ну თუ გვინდა ჩვენ ეს რა შეიძლება მარტივად გადავაგოროთ ეს თემა და არ დაზიანდეს ქვეყანა, უნდა ვიყოთ ბევრი. შეიძლება სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ ჩავარდ, რომ ბევრია, მაგრამ ძალიან აუცილებელია, რომ ვიყოთ აქციაზე ბევრი. ეს აქცია მშვიდობიანი, არსად შევარდნას დარბევას და რამის არაპირებს აქციის დამსწრეები, უბრალოდ თავარია ვიყოთ ბევრი. არის ასევე განცდა საზოგადოებაში, რომ დასავლეთი შეაჩერებს ამას, არა, ვერ შეაჩერებს დასავლეთი, თუ არ დაინახა, რომ ხალხში არის ძალიან დიდი პროტესტი, მაგრამ თუ დაინახა. ეს დღეს ახლა ხელისუფლება სამ ყოლაფრის ახლიდან გამოტანა. რა არის არგუმენტი? იმიტომ რომ რაღაც წინა საარჩევნო და თუნდაც რაღაც მასის განაცხენება იდეაში არ უნდა შევიდეს მათ ინტერესებში. რაშე რა არგუმენტი შეიძლება ქონდეს? ამაზე ალბათ მგონია, რომ ზუსტი პასუხი დინარაძეს და კობახიძესაც კი არ აქვთ, უბრალოდ ის დავალებას ასრულებენ, მარტო ბიზნესმენებში მაინც ალბათ, რატომ უნდა ეხლა ჩვენ აქეთ რაღაც ვარაუდების დონეზე რამოდენიმე ისეთი ვერსია არის. მე რა რისიც უფრო მჯერა პირველი იმას ვიტყვი, რომ
უბრალოდ ძალიან კაცრად მოთხოვა რუსეთმა და ის რუსეთის გავლენების ქვეშა და რასაც ეუბნება იმას აკეთებს და ვერ დაუმტკიცარო ეხლა მაგის დრო არ არის ამის. მეორე არის რომ ეხლა ამ კანონის მიღების და თარიღების თუ ნახავთ რომ არჩევნებამდე სრულად ესწრება რომ არასამთავრობო სექტორს და კრიტიკულ მედიას, ბეჭდურ მედიას ვის ასევე გრანტებზეა დამოკიდებული შეუქმნა პრობლემა ინდონეზიის პრობლემები შეიძლება აღარც ვიარსებოთ ოქტომბრის ბოლოს და არჩევნები ჩაატარონ გაცილებით არადემოკრატიულ პირობებში და ეს პრინციპში ერთმანეთს ხელს არ უშლის. ერთი და მეორეც ერთმანეთს ხელს არ უშლის. რუსული დავალება და შიდა დემოკრატიის შესუსტება ერთმანეთთან დაახვედრაშია. მადლობა, მივადევნო თოლყური და დარწმუნებული ვარ დღეს საზოგადოების პასუხი იქნება ისეთი მკაცრი როგორც ერთი წლის წინ იყო და რეაგირებასაც იქნება ისეთი როგორც გვინდა ყოველას რომ იყოს იმისთვის რომ განვითარდეთ. ბესონ ამჩავაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.